ბათუმის საკრებულოში კრიზისი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შემდეგ უკვე რამდენიმე თვე არაც გრძელდება. მსგავს ვითარებაში, როდესაც საკრებულო ვერ იკრიბება, 6 თვის თავზე რიგგარეშე არჩევნების ჩატარების აუცილებლობა დადგებოდა დღის წესრიგში. თუმცა მაისის დასაწყისში ახალი საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ გაჟღერდა ინფორმაცია. ბათუმის საკრებულოსთან დაკავშირებულ საკითხებსა და განმელ ხუთ თვეს მალხაზ ჭკადუასთან ერთად მიმოვიხილავთ. მალხაზი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის ოფისისა და სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია. მალხაზ, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა დავიწყოთ საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ საუბარი, რომელიც 6 მაისს გაჟღერდა. ამ ინიციატივის თანახმად ბათუმის საკრებულოს ქორუმისთვის აღარ დაჭირდება ოპოზიციური პარტიებიდან დეპუტატების დასწრება. საინტერესოა თქვენი ხედვა როგორია, რას მოიტანს ეს ცვლილება და როგორ აისახება ეს ერთის მხრივ საკრებულოზე, როგორც ინსტიტუტზე და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ბათუმელებზე, მოქალაქეებზე. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. ეს ცვლილება ეხება ორ ორგანულ კანონში გასატარებელ შესწორებებს, ცვლილებებს, როგორც თავად ინიციატორები აცხადებენ ამ დოკუმენტში. ეს არის საარჩევნო კოდექსი და ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსი. რას გულისხმობს ცვლილება? ზუსტები რომ ვიყოთ, უფლებამოსილების საცნობად შუალედური არჩევნების შედეგად არჩეული დეპუტატი საკრებულოსი საჭირო აღარ იქნება თავად საკრებულოს მიერ ამ დეპუტატის უფლებამოსილების ცნობა. საკმარი ის იქნება მხოლოდ ცესკოს მიერ გამოქვეყნებული შემაჯამებელი ოქმი. ამ ოქმის გამოქვეყნებიდან მე-11 დღეს უკვე შეიძლება ახალ არჩეულ წევრს შეუდგეს საქმიანობის შესრულებას, როგორც მას კანონი აძლევს საშუალებას. ქართულ ოცნებას ყავს 16 წევრი, ახლა უფლებამოსილი წევრი პლუს 1 შესაძლოა იყოს მათ მხარეს ირაკლი თავდგირიძის ხმა, რომელიც გახდათ გახარიას პარტიიდან და არჩევის შემდგომ მალევე დატოვა პარტიის წევრები და თქვა, რომ ვითარების მიხედვით იმოქმედებდა, ანუ მხარს დაუჭერდა ქართულ ოცნებას ან ოპოზიციის ინიციატივებს საკრებულოში და თვლიან, რომ ავტომატურად მისი ხმა შეიძლება მივითვალოთ და პლუს მე-18 ხმა ჯერჯერობით არ ცნობილი ხმა, ეს არის რამაზ ჯინჭარაძის. ნუ რამაზ ჯინჭარაძის უფლებამოსილების საცნობად არ იყო საკმარისი საფუძველი გარემოებიდან გამომდინარე, ამიტომაც მართველი პარტია წავიდა იმ გზით, რომ კონკრეტულად ქართული ოცნების არარსებულ უმრავლესობას არგებს ახლა ამ ცვლილებას და რამაზ ჯინჭარაძე უკაცრავად იქნება ბათუმის საკრებულოს წევრი, საკრებულოს მიერ მისი უფლებამოსილების ცნობის გარეშე. მხოლოდ ცესკოს შემაჯამებელი ოქმის საფუძველზე. პრინციპში ჩვენ გვქონდა მოსაზრება მანამდეც, რომ ზოგადად საკრებულოს წევრის არჩევას და შედეგების გამოქვეყნების შემდგომ მის კიდე ცალკე უფლებამოსილების ცნობას არ უნდა ჭირდებოდეს საკრებულოს ცალკე შეკრება და ის ავტომატურად ხდებოდეს საკრებულოს წევრი, მაგრამ ახლანდელი ვითარებიდან გამომდინარე თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ეს ინიცირებული ცვლილებები ერგება ბათუმის საკრებულოს ინტერესებს. უпростоროდ ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნების გარანტირებული უმრავლესობის ქონას და იმას, რომ შემდგომ მართლმა პარტიამ აქაც ისევე როგორც სხვა საკრებულოებში დააკომპლექტოს თანამდებობები. აირჩიოს საკრებულოს თავმჯდომარე, აირჩიოს საკრებულოს კომისიის თავმჯდომარეები ისევ საკუთარი რიგებიდან, არავითარი თქვა პოლიტიკური დიალოგის ხელშემწყობი ნაბიჯი ეს არ იქნება, ის იქნება ისევ და ისევ მართველი პარტიის სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილება. თქვენს აუდიტორიას შევახსენებ, რომ ეს ჯერ კიდევ ინიცირებული კანონპროექტია, ამას ჭირდება განხილვა და ამ განხილვისთვის საკმაოდ შემჭიდროვებული ვადავთ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ თუ საკრებულო ასე ვთქვათ მისი უფლებამოსილების ცნობიდან 6 თვეში თანამდებობებს არ დააკომპლექტებს და არ დაიწყებს უპასუხო მუშაობას, დღის წესრიგში დადგება რიგგარეშე არჩევნების თემა და ამიტომ ფიქრობთ, რომ ქართული ოცნება თავს არიდებს ბათუმში ამ ცვლილებებით რიგგარეშე არჩევნების ჩატარებას და უფრო იოლი გზით ცდილობს უმრავლესობის გამყარებას ბათუმის წარმომადგენლობით ორგანოში. იმის გამო, რომ ქალაქ ბათუმში საკრებულოს დღემდე ვერ ფუნქციონირებს, ბევრი პრობლემა იქნება ქალაქში. განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართულებით მინდა გამოვყო რამდენიმე ფაქტი, რამაც ზოგადად დააზარალა ეს თემი ბათუმში. პირველ რიგში ის, რომ ჩვენი ორგანიზაცია მოგეხსენებათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა
უფლებების მიმართულებით მუშაობს და არაერთი ინიციატივით აქვს მიმართული აჭარის მთავრობისთვის და ქალაქ ბათუმის მერიისთვის პროგრამებში ცვლილებების შეტანასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ასეთი პროგრამა იყო მაგალითად პერსონალური ასისტენტის სერვისის დანერგვასთან დაკავშირებით არსებული ღონისძიებები, რომელიც ქალაქ ბათუმის მერიამ დაგეგმა 2022 წლისთვის, თუმცა დღემდე ეს პროგრამა ძველი სახით აგრძელებს ასე ვთქვათ არსებობას და დღემდე ვერ დაიწყო, იმიტომ რომ საჭიროა ამ პროგრამაში ცვლილებების შეტანა, რაც თავის დროზე სამწუხაროდ ვერ იქნა გათვალისწინებული და საკრებულოს ასე ვთქვათ ფუნქციონირების შეფერხება ჩვენ გვხვდებით ამ პროგრამის გარეშე და ძალიან ძარანდება შემომპიტა თემი. აგრეთვე მეორე ინიციატივა, რაც ჩვენ 2022 წლისთვის დავაყენეთ ქალაქ ბათუმის მერიასთან არის ის, რომ უნდა შეექმნას შეზღუდული შესაძლებლობის პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭო ბათუმის მერთან, რომელიც კონკრეტულ პრობლემებს გამოავლენს ქალაქ ბათუმში შეშონპირთა კუთხით, მიაწერს შესაბამის რეკომენდაციებს ქალაქ ბათუმის მერიას და გამოიწვევს გარკვეულწილად ამ პრობლემების საზოგადოების მხრიდან წარმოჩენას და უკეთესად ასე ვთქვათ მოგვარებას. საკრებულოს თანხმობაა საჭირო ამ ჩევეთა საბჭოს დებულების დამტკიცების კუთხით. აგრეთვე იყო კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც ეხებოდა სხვადასხვა პროგრამების შესწავლის დროს გამოვლენილ ნიუანსებს, მაგალითად ისეთი ტერმინების გამოყენებას აქ ადგილი პრობლემებში, რომელიც შეჩუმპირებისთვის მიუღებელი და შეუასწყოფელია და გვინდა ზოგადად პროგრამებში გასწოდეს ეს ტერმინოლოგია, რადგან ხშირად არის გამოყენებული სიტყვა ინვალიდი, დაინვალიდებული, ინვალიდობის მქონე, საწოლს მიჯაჭული და ასე შემდეგ. ჩვენი პოზიცია არის, რომ ოპოზიციამაც და პოზიციამაც საერთო ენა გამონახონ, რაც შეიძლება სწრაფად, რადგან ეს ზოგადად ახდენს გავლენას ბათუმელების კეთილდღეობაზე და მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა პოლიტიკური კონსენსუსი შედგეს ამ საკითხზე, რომ არამედ შეშუმპითა კუთხით არსებული პრობლემების გადაჭრაზე ვიმუშაოთ ერთად, არამედ ზოგადად ქალაქში არსებულ სხვა პრობლემებზე. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, თუ კი დეპუტატები ივნისის ჩათვლით ვერ შეძლებდნენ ასე ვთქვათ შეკრებას, შემდეგ დაინიშნებოდა რიგარეში არჩევნები, თუმცა შესაძლოა ინიციატივა კანონად მიიღოთ 1 ივნისამდე. აი ამის შემდეგ რა მოხდება? დოკუმენტი უკვე ხელმისაწვდომია, რა თქმა უნდა ფართო პოლიტიკური დისკუსია ამაზე სავარაუდოდ გამართება პარლამენტში და პარლამენტის გარეთ, ასევე სამხალხო სექტორსაც თავისი პოზიცია ექნება და ყველა ხედავთ შეუიარაღებელი თვალითაც, რომ ეს კანონპროექტი მისი სულისკვეთებიდან გამომდინარე კონკრეტულად ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნების პოზიციების გამყარებას ერგება. ამის შემდგომ, ამ კანონის დამტკიცების შემდგომ და მას შემდეგ, რაც რა თქმა უნდა პრეზიდენტი მას ხელს მოაწერს, ეს კიდევ სხვა პოლიტიკური საკითხია, ხო? შეიძლება რამდენად შეიძლება ეს გახდეს მასსა და პარლამენტ შორის პოლიტიკური დისკუსიის საგანი, მაგრამ თუ ყველაფერი ისე მოხდა, როგორც ეს ქართული ოცნების იმ წევრებს აქვს ჩამოყალიბებული საკუთარ მოსაზრებაში და სტრატეგიაში, ვინც აწერენ ამ კანონის ინიციატორებად ხელს, მაშინ ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნებას ხელს არაფერი შეუშლის, საიმისოდ რომ საკრებულოს თავმჯდომარე აირჩიოს საკუთარი რიგებიდან, როგორც გითხარით, აირჩიოს კომისიების თავმჯდომარეები და ასე ვთქვათ წელში გამართულმა დაიწყოს ფუნქციონირება ამ შემთხვევაში სრულიად საკრებულო, იმიტომ რომ თუ თანამდებობები ასე ვთქვათ თანამდებობებზე ადამიანები აირჩნენ და დამტკიცდნენ, უკვე შემდგომ საკრებულომ უნდა დაიწყოს ჩვეულებრივად მუშაობა და მთელი ის რიგი მოლოდინებისა და ადგილზე არსებული ინიციატივებისა უნდა იყოს განხილული, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ეს მთელი პერიოდი დეკემბრიდან ვიდრე აგერ მაისის დასაწყისამდე, მაისის შუაწელია პრინციპში, გვაქვს უმოქმედო საკრებულო, გვაქვს მხოლოდ ქართული ოცნების ფრაქცია, რომელიც რაღაცა უფრო სიმბოლურ ხასიათს ატარებს, მე მგონი მათი შეკრება და სოციალურ ქსელში რაღაცა ინფორმაციის გამოქვეყნება, რომ მოქალაქეებს ხვდებიან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არავის არ აქვს უფლებამოსილება განიხილოს ეს საკითხი ან მოამზადოს
გარკვეული პროექტები. შევაჯამოთ პერიოდი, აი 3 დეკემბრიდან, როდესაც ჩაინიშნა, ასე ვთქვათ, პირველი სხდომა, თუმცა შემდეგ ჩაიშალა მაისის თვემდე. რა ხდებოდა, ასე ვთქვათ, საკრებულოში? ეს არის ორგანო, რომელიც ქალაქის ყოველდღურ ყოფაცხოვრებას მნიშვნელოვან საკითხებს წყვეტს, იქნება ეს ტრანსპორტირებასთან, ინფრასტრუქტურასთან, გზებთან თუ სხვა სასიცოცხლო მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებული, რაც ქალაქს და ადგილობრივებს აწუხებთ. Ну самцухарод იმის გამო რომ საკრებულო უფუნქციო იყო, ის უფლებამოსილებას ვერ ასრულებდა, აღმასრულებელი რგოლი დარჩა მაკონტროლებლის გარეშე, მოქალაქეთა ინიციატივები დარჩა, ასე ვთქვათ, შემხვედრი ნაბიჯების გარეშე. ბევრი კორუფციული რისკი, რომელზეც ჩვენი ორგანიზაცია და სხვა პარტნიორი ორგანიზაციები საუბრობდნენ, დარჩა განხილვის გარეშე. მაგალითისთვის, სულ ცოტა ხნის წინ ქონდა ჩვენ გამოქვეყნებული კვლევა, თუ როგორ მორგებული ტენდერით მოიგო სახელმწიფო შესყიდვა კომპანია აჭარგანათებამ, რომელიც ქართული ოცნების ყოფილ მაღალჩინოსნებს, ასე ვთქვათ, და ბათუმის საკრებულოს ყოფილ წევრებს უკავშირდება. 29 მილიონიანი სახელმწიფო შესყიდვა მიიღო უკონკურენტო პირობებში ამ კომპანიამ, მაშინ როდესაც ისედაც წლების განმავლობაში ისინი იყვნენ ფავორიტები და ასე ვთქვათ მონოპოლისტები ამ მიმართულებით. და ნორმალური საკრებულოს ფუნქციონირების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე როგორც ბათუმის ამომრჩეველს, ადამიანს, რომელიც ამ ქალაქში იღთის გადასახადებს, მქონდა მოლოდინი, რომ ნორმალური საკრებულო შეკრებდა საკუთარ წარმომადგენლობას და იმჯელებდა ამ საკითხზე, ისე როგორც სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ხო, მუნიციპალური ბაღების დეფიციტია ქალაქში, გზებთან დაკავშირებით ხედავთ, როგორი ვითარება არის, მიიღება ისეთი გადაწყვეტილებები, რომელსაც დასაბუთება აკლია, სატრანსპორტო კვანძებთან დაკავშირებით, ტრანსპორტთან დაკავშირებით გვაქვს პრობლემები. ჩვენ დავინახეთ მხოლოდ პოლიტიკური კინკლაობის რაღაცა ძალიან ბევრი სცენა, სადაც სამწუხაროდ ვერცერთი მხარიდან ვერ მოვისმინეთ რაღაც არგუმენტირებული მცდელობა, რომ პოლიტიკური კრიზისი დაძრეული ყოფილიყო, რაღაცა ტიპის არგუმენტები და კონსენსუსები კონსენსუსი ყოფილიყო წარმოდგენილი. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვიწევს ძალიან ძიმე ვითარებაში ცხოვრება, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ ვიცით საკრებულოს ყოფილი წევრის ნუგზარ ფუტკარაძის გარდაცვალების მიზეზი, ბრალდებები, რომელიც ძალიან ხმაურიანია და ამ ხმაურიანი ბრალდებები ეფუძნება იმ აუდიო ჩანაწერს, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა. ჩვენ მხოლოდ ის ვიცით, რომ გამოძიება დაიწყო, მაგრამ რა შედეგით დასრულდა ან როგორ მიმდინარეობს, ჩვენ ეს არ ვიცით. ამ საქმის სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხისმგებლობა რო გვერდზე გადავდოთ, რაც პრინციპში შეუძლებელია, მისი გვერდზე გადადება, იმდენად ძიმე ბრალდება იყო გაჟღერებული, ამის შემდგომ, თქვათ, ქართულმა უცნებამ რაც განახორციელა იმისთვის, რომ მოიგო ეს სამაჟორიტარო ოლქი, ხო, ეს არაერთხელ შეფასებულა, იგივე უცნების ქალაქში ერთდროულად დროის ძალიან მცირე მონაკვეთში რეგისტრირებული რამდენიმე ასეული მოქალაქე. მე ვაპირებ, რომ გავხდე სამოქალაქოს მასწავლებელი და ბოლო თვეებია სამოქალაქოს განათლების წიგნს როცა გადავხედავ ხოლმე, ფიქრობ კონკრეტულ საკითხებზე, როგორ ვესაუბრო ახალგაზრდებს, რა იქნება მათთვის საინტერესო. აი მაგალითად, ადგილობრივი თვითმართველობის ქვეთავს როცა ჩავხედე, ფიქრობდი, რომ თავარი რაც უნდა მეთქვა მათთვის იყო ის, რომ ეს არის ხელისუფლების ის შტო, რომელიც ყველაზე ახლოს არის მოქალაქეებთან და რაღაცა უნდა ქონდეს პულსაციაზე ხელი, თითეული ქუჩის პრობლემა უნდა იცოდეს, თითეული მოქალაქის, და იმიტომ არის ხიბლი ამ დეცენტრალიზაციის და ადგილობრივი თვითმართველობის რაღაცა ამ კუთხით ვაპირებდი საუბარს ახალგაზრდებთან. სამწუხაროდ დღეს ბათუმში გვაქვს მდგომარეობა, როდესაც კონკრეტული მაგალითის საფუძველზე არ შემიძლია ახალგაზრდებს უთხრა, რომ ადგილობრივი თვითმართველობის ორგანო უნდა იყოს ესეთი, იმიტომ რომ უკვე მერამდენე თვეა ჩვენ რეალურად არც კი ვიცით, ვინ არიან ადგილობრივი თვითმართველობის წევრები. ანუ გარდა იმ ადამიანებისა, ვისაც არ უნახავს სიები, რომელი პარტიების წევრებიც გავიდნენ საკრებულოში, რეალურად ჩვენ არც ქალაქში, არც ტელევიზიებში, არც რაღაცა ტიპის შეხვედრებზე პრობლემების გამოვლენისას არ გვინახავს საკრებულოს წევრები არსად, არ უსაუბრიათ მათ იმ პრობლემებზე, რომლებიც ქალაქს თვეების განმავლობაში აქვს.
მესმის ისიც, რომ რთული პოლიტიკური ვითარებაა და სხვადასხვა ტიპის პარტიების მიზნები, პოლიტიკური მდგომარეობა არ მოდის რაღაცა რთულია ამაზე ადამიანები შეჯერდნენ. თუმცა პოლიტიკოსობა, ადგილობრივი თვითმმართველობის წევრობა მგონია რომ არ არის მარტივი და საჭიროებს დაფიქრებას. ამიტომ მოუწოდებს საკრებულოს თითოეულ წევრს ყველა პარტიიდან რომ მოიფიქროთ ერთად გამოსავალი. მნიშვნელოვანია საკრებულოს წევრებმა ინდივიდუალურად მოიფიქრონ, გააღწიონ თავი-თავიანთ პოლიტიკურ რაღაცა ტიპის მდგომარეობას, ხედვებს, იმიტომ რომ ისინი პირველ რიგში არიან ბათუმის საკრებულოს წევრები და ბათუმის მოქალაქეებმა, მკვიდრებმა აირჩიეს ისინი თავიანთ პრობლემების გადასაჭრელად. ამიტომ პირველ რიგში უნდა გვითხრან, როგორ უნდა გადაჭრან მთავარი პრობლემა შემდგარობის საკითხი ბათუმის საკრებულოს. პოლიტიკური კინკლავობა ახსენე და კონკრეტულად ვერ მიღებული გადაწყვეტილებები შესაბამისად, აი ესეც რო შევაფასოთ, მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, ოქტომბრის თვის შემდეგ ერთგვარად გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ერთპარტიულობა არ ყოფილიყო თვითმმართველობის დონეზე. თუმცა შემდეგ სხვადასხვაგვარად განვითარდა მოვლენები. აი თქვენი შეფასებით ოპოზიციური პარტიებიდან დეპუტატების გადაწყვეტილებები, მოქმედებები რამდენად იყო თანმიმდევრული და ამოსული მოქალაქეების ინტერესებიდან, მათი კეთილდღეობიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა, პოლიტიკური დღესწრები, პოლიტიკური პარტიების კომპეტენცია და მათი ექსკლუზიური, ასე ვთქვათ, უფლება, მოსილება თუ საქმიანობის სფეროა, მაგრამ ეს დღესწრები ხომ პირველ რიგში უნდა ამოვიდეს მოქალაქეთა საჭიროებებიდან და არა ვთქვათ ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე. რადიკალიზაცია ორივე მხრიდან და რაც შეიძლება მაღალი ტემპერატურის აწევა ადგილობრივ დონეზე, მე არ ამგონია ქალაქს არგებდეს, არ ამგონია ეს ბათუმისთვის კარგი იყოს, იმ გაგებით რომ ქალაქი რომელიც მუდმივად ვითარდება და სამწუხაროდ ამ განვითარებას არც ჩარჩო დოკუმენტი უდებს, არ გვა განაშენიანების გეგმა, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ საფრთხე ჩნდება როგორც ურბანულ დონეზე, ჩნდება ასევე ადგილობრივი დემოკრატიის დონეზე, ამგვარ ქალაქს ჭირდება ძალიან ძლიერი წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც ძალიან ზედმიწევნითი თანმიმდევრულობით აკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლებას. ახლა რაც გვაქვს, პრინციპში მერიის მერიას არც არავინ ხელს არ უშლის, არც არავინ არც პასუხს არ თხოვს ამა თუ იმ პროექტზე და არც არავინ იხედება თუნდაც სახელმწიფო შესყიდვებში, რაც პირდაპირი მოვალეობა არის საკრებულოსი აკონტროლოს აღმასრულებელი და დაინტერესდეს რატომ არის ამა თუ იმ მუნიციპალურ ორგანიზაციაში ამდენი ადამიანით გაზრდილი გასაქმობულთა რაოდენობა, რას ვერ აკეთებენ მუნიციპალური ორგანიზაციები და რას აკეთებენ, რა შეიძლება უკეთ გაკეთეს. საკრებულო ხო თავისთავად ან დობის მანდატი და არჩევის მანდატი ამ ადამიანებს ეძლევათ, რომ ის კითხვები გააჟღერონ ამ ადამიანებმა აღმასრულებელი ხელისუფლების წინაშე, რაც მოქალაქეებს აწუხებთ. პრაქტიკულად აი ეს ზღვარი რაღაცნაირად ჯაჭვი, მოქალაქე, დეპუტატი, მაჟორიტარი და მეორე კითხვა აღმასრულებელთან, აი ეს ჯაჭვი მოშლილი არის და ეს ძალიან ცუდი პრეცედენტია ჩვენი ქალაქისთვის. მალხაზ, უნდა დაუბრუნდეთ 2 აპრილს და შუალედურ არჩევნებს. ეს არჩევნები იყო ერთგვარად გადამწყვეტი იმ თვალსაზრისითაც, მაგალითად შეინარჩუნებდა თუ არა ოპოზიცია უმრავლესობას, ან ვის ექნებოდა უმრავლესობა ოპოზიციას, თუ დაწინაურდებოდა ქართული ოცნება ამ შემთხვევაში. საყურადღებოა, რომ ოცნება არჩევნები იმ ოლქში მოიგო, სადაც თავის დროზე ოქტომბერში ოპოზიციამ გაიმარჯვა. ეს არის ბათუმის მეოთხე ოლქი, სადაც არჩევნებამდე რამდენ იმ დღით ადრე 400-მდე ახალი ამომრჩეველი დარეგისტრირდა იგივე ოცნების ქალაქის ტერიტორიიდან. უნდა ვახსენოთ ის ფაქტიც, რომ სწორედ ამ დასახლებაში მოქალაქეები უკვე წლებია, რაც საცხოვრებლებს ელოდებიან. სამწუხაროდ მოხდა ის, რასაც ველოდით. ქართულმა ოცნებამ გამოიყენა ყველა მის ხელთავსებული რესურსი, რომ რამაზ ჯინჭარაძე გაემარჯვებინა ამ ოლქში. გულისხმობ პირველ რიგში თქვენს მიერ ნახსენებ ფაქტს, როდესაც ასეულობით მოქალაქე გადაეწერა ამ ოლქში, მაშინ როდესაც ისინი მანამდეც ცხოვრობდნენ ამ ტერიტორიაზე, თუმცა ხმას წინ არჩევნებზე სხვაგან აძლევდნენ. ერთი ეს, მეორე გარკვეული მობილიზაცია საჯარო მოხელეების და
იურიდიულ ორგანიზაციებში, მუნიციპალურ იურიდიულ ორგანიზაციებში მომუშავე ადამიანების აზრიც დაიწერა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების ანგარიშებში. მესამე თავად პოლიტიკური განცხადებების შინაარსი და ჩვენ დავინახეთ, რომ პრაქტიკულად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასაც არ მორიდებია ქართული ოცნება, როდესაც თავრობის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტის წევრებთან ერთად იდგა რამაზ ჯინჭარაძის გვერდი და ამბობდა, რომ აი ხალხო, ნახეთ, ეს არის ჩვენი კანდიდატი და ჩვენ დავიწყეთ ახალი პროექტი ბინადმშენებლობის და თქვენ მოგეცემათ, ანუ ირიბად ამ ადამიანებს უთხრეს, რომ თუ გინდათ ბინა მიიღოთ, უნდა დაუჭიროთ ფარი რამაზ ჯინჭარაძეს. ეს ის თამაშის წესებია, რომელსაც მუდმივად არღვევს ქართული ოცნება, მუდმივად არღვევდა ყველა ხელისუფლება და სამწუხაროდ ეს რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად აისახება არჩევნების შედეგებზეც. იმიტომ რომ თუ ადამიანს, რომელიც სადღაც გაუგებარ მისამართზე ცხოვრობდა მანამდე და ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ამ მისამართზე ცხოვრობთ უკანონოდ, მაგრამ იმის გამო, რომ სოციალურად დაუცველი ხარ, მე შენ აგიშენებ და ეს ამ ადამიან ამ ოჯახების რიცხვი არის 1700-ზე მეტი. ჩვენ დღემდე არ ვიცით, როგორ მოხდება ამ ფართების დანაწილება იმ შენებარე კორპუსებში, რაც ახლა კეთდება ჩვენი ავტონომიური ბიუჯეტით ამ ადამიანებისთვის და რა თქმა უნდა კარგია, რომ შენდება და ადამიანები არ იქნებიან უსაკაროდ, მაგრამ იმდენად ბუნდოვანია კრიტერიუმები, იმდენად არაფერი ვიცით ამ პროცესზე, რომ სრულიად შესაძლებელია, რომ ეს ისევ და ისევ გახდეს პოლიტიკური და ადმინისტრაციული მანიპულაციის საგანი, როგორც არაერთხელ გამხდარა საქართველოში მოწყვლადი ჯგუფებით მანიპულირება წინასაარჩევნო ან საარჩევნო პერიოდში. კანონის უზენაესობა ჩვენ არ გვინახავს ამარჩევნებზე და მე ვფიქრობ, რომ არც ყოფილა კანონის უზენაესობის მოლოდინი, იმდენად ცხადი იყო, თუ რამხელა რესურსდებდა ქართული ოცნება წინასაარჩევნოდ, განსაკუთრებით იმ პირობებში, რომ თქვენ ისედაც იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის ცდილობს, რომ პოლიტიკური დაფინანსებების შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს მოსახლეობას, თუ რამდენად მეტჯერ, რამდენჯერ დიდი დაფინანსება აქვს ხოლმე ქართულ ოცნებას ბიზნესის მხრიდან ოპოზიციასთან შედარებით. აი ამ ფაქტების გაერთიანებამ შექმნა ის მოცემულობა, რაც გვაქვს. და მრავალპარტიულობის ან ასე ვთქვათ ადგილობრივ თვითმმართველობაში ოპოზიციური უმრავლესობის ქონის შესაძლებლობა პრაქტიკულად მოსპო. სხვა საკითხია, ვთქვათ, ოპოზიციას რამდენად შეეძლო ან ჰქონდა თუ არა რესურსი, რომ უფრო კარგად ჩაეტარებინა წინასაარჩევნო კამპანია. ეს მათივე შესაფასებელია და მოქალაქეების და ამაზე ახლა არ ვისაუბრებ, მაგრამ მე კიდევ და კიდევ გავიმეორებ, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, ამ ადამიანების გადაწერით, დაჩქარები გადაწერითთან, გარკვეული დაპირებებით, რომელიც შეიცავდა, როგორც ვახსენეთ, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნიშნებს, შექმნა ეს მოცემულობა და არა თუ 400 ხმით, არამედ გაცილებით მეტი ხმით მოიგო ეს არჩევნები. სხვა მიზეზებიც არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი მაინც არის ეს მიმართულება. პრინციპში გვაქვს ძალიან სამწუხარო მოცემულობა, როცა 6-7 თვის მანძილზე ქალაქი დარჩენილია რეალურად თვითმმართველობის გარეშე და არ ყავს, არ აქვს ქალაქს, არ ყავს ქალაქის მთავარი სათათბირო ორგანო და სადაც უნდა მიდიოდეს მსჯელობა და დებატები ზუსტად ყველაზე მეტად ადგილობრივ საკითხებზე, ეს ორგანო არ ფუნქციონირებს. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვხედავდით იმასაც, რომ პოლიტიკური ძალები ცდილობდნენ ერთმანეთთან რაღაცა საერთო ენის გამონახვას და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა პრაქტიკულად არ იყო შეკრებილი საკრებულო, რა თქმა უნდა ტექნიკურად იყო იმის შესაძლებლობა, რომ მათ მიმდინარე პრობლემებზე ემშელათ და იმ არჩევანისთვის, რაც მოსახლეობას ჰქონდა ქალაქში, პატივი ეცათ ელემენტარულად და გამოეცადათ, რომ გზები გამოინახათ სხვადასხვა პრობლემის გადასაჭრელად. თუმცა, ნუ ამას ვერ ვხედავთ და გარდა იმისა, რომ რეალურად მოკლებული ვართ მსჯელობას ამ მნიშვნელოვან საკითხებს და ხელმძღვანელობთ წინამოწევის საკრებულოს დამტკიცებული ბიუჯეტით, რომელიც თავიდანვე იყო პრობლემა ახალი არჩეული საკრებულოსთვის, თუმცა ცვლილებების შეტანის შესაძლებლობაც არ იქნება ამ ბიუჯეტში და რაღაცა კონკრეტულ პროგრამები იქნება ეს კონკრეტული პრობლემები ქალაქში, ამაზე რეაგირება, ხო? ამიტომ ჩვენ ისევ და ისევ ეს დეცენტრალიზაციის პრობლემა, რა თქმა უნდა, ქონდა ყოველთვის და ეს პრობლემა კიდევ უფრო გაღრმავა ამ მოცემულობამ. რა თქმა უნდა, ბევრი საკითხი, რაც ქალაქს აწუხებს, ნებისმიერი რამ, ეს იქნება სოციალური საკითხი, ეს იქნება ურბანული პრობლემა, თუ ასე შემდეგ ავარიული სახლების პრობლემა, კვლავ დგას დღის წესრიგში და უფრო მეტი სიმწვავითაც და რა თქმა უნდა ამ საკითხებზე პირველ რიგში ვინ უნდა იმსჯელოს საკრებულომ, ხო?
ბევრი საკითხი რა დარჩა ამ შელობის მიღმა და თქვათ იგივე მერიასთან, როდესაც გვაქვს კომუნიკაცია ზუსტად ამ ადგილობრივ საკითხებზე ინფორმაციის მიღების, სხვადასხვა ფორმატის მსჯელობებში ჩართულობის კუთხით, მათ ხშირად აქვთ არგუმენტად, რომ საკრებულო ვერ შეიკრიბა, ვერ შევიდა ცვლილებები კანონში, ნორმატიულ აქტში და მოკლედ ამის გამო ბევრი პროცესი შეჩერებულია. ხო, ამას ყოველდღიურობაში გრძნობთ მოსახლეობა და პრინციპში ჩვენ არსად გვაქვს მისასულელი ჩვენი რაღაცა პრობლემების გასაზიარებლად და არ გვყავს ყვავენ ადამიანები, ვინც ამ პრობლემებზე იმსჯელებენ. ხო, კი იტყვის ვიღაც, რომ აკვავს არჩეული მერი და შეძლებს დაგვარად რაღაცა შეხვედრებით სტარდება მოსახლეობასთან, თუმცა ეს არ არის აქტუ და ვერასდროს ვერ ჩაანაცვლებს აღმასრულებელი ხელისუფლება ქალაქის მერის სამსახურების საკრებულოს ფუნქციას, იმიტომ რომ საკრებულოში პირდაპირი წესით არჩეული დეპუტატები არიან. თან ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის მოცემულობა, რომ ქალაქმა მხარი დაუჭირა მრავალპარტიულ საკრებულო და ამით თქვა ის, რომ ჩემთვის გამოსავალი, ანუ მოქალაქეთვის გამოსავალი იყო სწორედ ეს მრავალპარტიულობა და ეს ბალანსი, რასაც ეს რამდენიმე 4 პარტია ხო შექმნიდა საკრებულოში, მაგრამ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. და ბოლოს ნუგზარ ფუტკარაძის საქმე ახსენეთ. ამ შემთხვევაში ჯერ კიდევ არ გამოუძიებია შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ საქმესთან დაკავშირებით რა მოლოდინები შეიძლება ჰქონდეს ოჯახის წევრები, თვეებია უკვე ითხოვენ საქმის გამოძიებას და მეცით რა ჩვენ ძალიან მალევე ფაქტის შემდგომ თქვით, რომ რა თქმა უნდა სწრაფი დროული გამოძიება არის ერთადერთი, რამაც შეიძლება კონკრეტულ კითხვებს გასცეს პასუხი. ჩვენ ეს სამწუხაროდ ვერ დავინახეთ სახელმწიფო უწყებების მხრიდან. როგორც მოქალაქეს და ადამიანს, სუმცირე იმის მოლოდინი მაინც ჰქონდა, რომ გარდაცვლილის ნათესავებთან კომუნიკაცია ექნებოდათ ხელისუფლების სხვადასხვა დონის წარმომადგენლებს. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, აქ არის ადამიანურ დანაკარგზე საუბარი და ძალიან ხმამაღალ ბრალდებებზე. თუ ჩვენ გვინდა, რომ რაღაცნაირად ნორმალური და ჰუმანური საზოგადოება ავაშენოთ, ამ ბრალდებების მიღმა უნდა ვხედავდეთ მცდელობას, რომ ამგვარი ხმაურიანი განცხადებების ბრალდების საპასუხოდ ხელისუფლება დგამდეს კონკრეტულ ნაბიჯებს, რომ თუ ეს ხელისუფლების მხრიდან არ მოდიოდა ასეთი დაკვეთა და ბიზნესმენები ხელისუფლების სახელით არ ელაპარაკებოდნენ, მაშინ ამ ადამიანებს უნდა უთხრას ეს ვიღაცამ. და თუ ასე მოხდა და ხელისუფლების გარკვეული წრეებიდან ვიღაცები იყვნენ ჩარეულები ამ ეგრეთ წოდებულ მოლაპარაკებაში, რაც რეალურად ფსიქოლოგიური ზეწოლი ძალიან დიდ ნიშნებს ატარებდა ამ ჩანაწერიდან, რაც ისმის და ავთენტურობაზე არავის არ უთქვამს, რომ ეს ავთენტური არ არის, მაშინ ცხადია გამოძიება და დამნაშავების დასჯა უნდა იყოს პრიორიტეტი. სამწუხაროდ ჩვენ ვერც ერთს და ვერც მეორეს ვერ ვხედავთ და ეს არის კატასტროფულად ცუდი შედეგი, რაც შეიძლება დაუდგეს სახელმწიფოს საზოგადოებას, იმიტომ რომ კონკრეტული დანაშაულის ჩამდენები უნდა ისჯებოდნენ, თუ დანაშაულთან ჰქონდა საქმე და თუ ეს დანაშაული არ იყო და ვიღაცის კერძო ინიციატივასთან ჰქონდა საქმე და ხელისუფლებას არანაირი ხელი არ აქვს ამ საქმეში, მაშინ მithumetes ხელს არაფერი არ უშლიდათ, რომ ამ ოჯახის წევრებთან ქონოდათ კომუნიკაცია საჯაროდ და დაგვენახა, რომ მათგან მცდელობა იყო. თუმცა ფაქტია, რომ ეს გამოძიების შედეგები ალბათ კიდევ დიდხანს იქნება მიუწვდომელი საზოგადოებისთვის, თუ საერთოდ მივიდა გამოძიება ბოლომდე ესეთი პირი უჩანს საქმეს. მალხაზ, მადლობა ვრცელი მიმოხილვისთვის. მნიშვნელოვანია თვალყური მივადევნოთ საკრებულოში განვითარებულ მოვლენებს, რადგანაც თითოეულ ადგილობრივს შეეხება. სწორედ აქ უნდა გატარდეს ის ინტერესები და საჭიროებები, რაც თითოეულ ბათუმელს აწუხებს. მადლობა ინტერვიუზე. მადლობა თქვენ.